როგორც გითხარით, ძვირფასებო, დღეს იქნება საკუთარ თავზე ზრუნვის და ძალების აღდგენის დღე. აქედან ისეთ ლამაზ ხეს ვხედავ, რომ მეღიმება, როცა ვხედავ. აი აქ კიდე მაქვს ნახეთ, აი ეს, იმიტომ რომ ჩამოვხსენით და არ მქონდა ამის ნერვი, რომ ეს დამელაგებინა და დღეს ამასაც დავალაგებ აუცილებლად. მოკლედ ელას ვიპოვ მაკარონს ხალხო. ხაჭაპურის ცომი მოვზილე. მე რომ მიყვარს ის ხდება. ლიას უყურეთ ერთ რას აკეთებს. ღმერთმა იცის. ამ წვიმაში. აი ჩემი ლამაზი. უ-ჰუ ჰუ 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 ჰუ. აი ასე ლამაზად მშვენივრად წვიმს. მე კიდე ხაჭაპურს ვაკეთებ. ანუ ხაჭაპურის კეთება იმიტომ კი არ დაიწყებ დღესაც წავირგებ, არამედ იმიტომ რომ ყველი გიფუჭდება. აი, ისე რომ მოვაჭრო თავი. სანამ მე ყველი გავატარე, ეს ყველი, იქამდე წვიმამ უფრო უმატა, ნახეთ. ლია მოვიდა სახლში. უბრალოდ ნახეთ როგორ წვიმს. აი ეს ნახეთ. გაზაფხულის წვიმა. პური, ეს ჩემი გაკეთებული, ეს ევასი. ეხა შევდებთ გამოსაცხობად. პირველი. ხალხო, ეხა არის 10:30. ჩვენ გამოვიდით გარეთ. შეგნით პიჟამა მაცვია დღეს რომ ეცვა. საშინელ განწყობაზე ვიყავ მთელი დღე ძალიან. აი, როგორ იცი, ძალიან მობილიზებული ვარ ხოლმე, როცა რაღაცა ხდება და რო გადაივლის მერე მოვეშვები ხოლმე და აი ეს მოშვების დღე მქონდა დღეს რა. აი ძალიან. ხო და მე თვითონ არ მომწონს ჩემი თავი. მაგრამ ნუ რას იზამ? რაც არის ეგ არის. ეხა გამოვედით გარეთ. მე, ევა და იკა, სად ვიცი, არა ჩანს. მივდივართ, უნდა ვიყიდოთ პეფსი და მერე მაკდონალდში ფრი უნდა ევას და ფრი უნდა ვიყიდოთ მერე. აი ასე. ასეთი ამბავია. ცოტათი წუთწუთობით კი წინ წკლავს, მაგრამ ქოლგა წამოუღე თუ დაუშვებს იმ შემთხვევისთვის. მინდა რომ ივაროს და კი, რადგან დღეს ვერ იარა. აი, ან წავიდეთ ევის თავზე, მერე პარკში შევივლით და ეგრე, რა ჯობია ამას. წვიმამ უმატა. ნახეთ როგორ მიდის და თან ეს სათამაშოები მოყავს. მეუბნები მე წამოგიყვან ხო და არა. ევა, ამას მე წამოგიყვანო გინდა? წამოვიყვანო? ესა, ეს კი. ოკეი, ოკეი. კარგი, კარგი. ბოდიში. ეხლა ორნაბიჯში მივალ, პეფსის ვიყიდით და მერე წავალთ ქვემოთ ერისთავის იქა. რა ქვია, მაკში. კი, ჯერ პეფსი ვიყიდოთ და მერე წავიდეთ. მაღაზიაში იპოვა 10 თეთრიანი. ხურდა მქონდა მეც. ხო და ვეხვეწე, რომ ეგ 10 თეთრიანი დადე მეთქი და მე შენ მოგცემ თქო. სალაროსთან ვიყავით და იმ ქალმა თქვა, რომ ალბათ ვინმეს დაუვარდა, იქ მე შეგდო ქვემოთ კიტკიტები და რაღაცები რო დევს ხოლმე და აიღოს არა პრობლემაა. ხო და ვეხვეწე დადე მეთქი რა, მე მოგცემ შენ მეთქი, არა, ეს სახლში რომ წავიღო, ანუ და ფესვი ვერც კი არ შეიდო. შემოიტანა ბავშვმა ოჯახში 10 თეთრი. აჰა. აი ასე. 10 თეთრიანი სიმხელში. აუ ამას გადავ. ეხა კი არ ჩანს. ხო? კი არ ჩანს. ეხა სულს ვერ გრძნობ? კი, როგორ არა. მე კიდევ ვგრძნობ ოთხ იქაც რა მაგარი სუნი იდგა იმაში.. ცოცხალია. ჩვენ რო ვიყავით ბაქტერიოფაგში. ბოლო სცენარის გარდა კაი იყო ყველაფერი. ბოლო სცენარი რა იყო? აა. ბოლო სცენარი კოლბით და ის რომ მოიტანა? ძველი. განავლის ის. ძველი. ეს კატა შეხედე ხოლმე. და სადღაც დაუვარდება. მიყვეს ერთი კაცი. რო დაუვარდა. მიყევი მერე. და როდი როგორ მიდიხარ ჯერ დავიდე. აი ესე უნდა წავიდეთ და ჩავიდეთ. ხო, ესე. ფრი მაკდონალდშია, ჩვენ მაკდონალდში მივდივართ. არა. იცი რა დროს წვიმა. ჩემი სულის მელოდია, აი ესე იგი რომ მოვდივარ და რო წვიმს, აი რო მაწვიმს ღმერთო. ანუ აი რა ვიცი, არასდროს არ ვარ ხოლმე ალბათ ეგეთი ბედნიერი, როგორც ამ დროს. აი როგორც დედაჩემთან ვიყო, როგორც სახლში ვიყო, რაღაცა აი ისეთი სიმყუდროვე და ისეთი სიმშვიდე მემხლება, როცა წვიმს. აი როგორც არასდროს. მზეც ძალიან მიყვარს, მაგრამ წვიმა მიყვარს, აი არ ვიცი როგორ. და სულ მიკვირს ხოლმე ადამიანები რომ ამბობენ რომ წვიმა არ უყვართ. ნუ არა, მესმის თუ მუშაობა უწევს ადამიანს წვიმაში და რაღაცა, მაგრამ აი თუ მუშაობა არ უწევს წვიმაში და მაინც არ უყვარს, ანუ აი დეპრესიას რომ მართებს ხოლმე. ეგ მიკვირს ხოლმე. You wanna look. ევა მაკდონალდშია. ფრი შევკვეთა. კი, დაველოდოთ. საყვარელია ნახეთ. შიალად. ვაიმე, როგორ ჭამა. ევა ნახე დიდი ძაღლი მოვიდა. იქა. დიდი ძაღლი. დიდი ძაღლი. ხო. არ იჩქარე? ხო. რა სილამაზეა..